გამოშვიდობისა დღის მთავარი სიახლეებით ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. ისტორიკოსი და პედაგოგის ზურაბ სულაბერიძის ინიციატივით ფოთი თბილისის მიმართულებით მოძრავი ელექტრომატარებლის განრიგის შეცვლის მოთხოვნით ხელმოწერები შეგროვდა. ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკა ბესელია საქართველოს რკინიგზასთან ამ საკითხზე მოლაპარაკებებს დაიწყებს. Ფოთი თბილისის მიმართულებით მოძრავი ელექტრომატარებლის განრიგი შეიცვალა. ამიტომ მოქალაქეები მგზავრობას 1 საათით მეტს ანდომებენ. აქამდე ელექტრომატარებელი დედაქალაქის მიმართულებით 17 საათსა და 50 წუთზე გადიოდა. ადგილზე კი 22 საათსა და 10 წუთზე იყო. განრიგის შეცვლით ჩასვლის დრო იგივე დარჩა, თუმცა ფოთიდან ელექტრომატარებელი 1 საათით ადრე გადის. ისტორიკოსი და პედაგოგის ზურაბ სულაბერიძის ინიციატივით განრიგის შეცვლის მოთხოვნით უკვე 150-მდე ხელმოწერა არსებობს. იგი მაჟორიტარის ბიუროს გაექსავნა. სამწუხარო არის ის ფაქტი, რომ პირველი ქალაქი, საიდანაც გავიდა პირველი მატარებელი, არა მარტო საქართველოში, არამედ სრულიად კავკასიაში 1872 წელს ფოთი თბილისის მატარებელი, ეს ქალაქი ამ დიდი ტრადიციების, რკინიგზის ისტორიის, ამ დიდი ტრადიციის მქონე ქალაქი დარჩა აბსოლუტურად ყურადღების მიღმა მატარებლის ნორმალური სერვიზის მიწოდების თვალსაზრისით. გამომდინარე იქედან, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილისათვის მიუღებელი არის თუნდაც ფასი, თუნდაც მატარებლის მოძრაობის გრაფიკი. ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი ფოთის მაჟორიტარმა დეპუტატმა ეკა ბესელიამ რამდენიმე დღის წინ ток-შოუ თემაში გააკეთა. მე აუცილებლად დავიწყებ მუშაობას, აი აქამდე ჯერ ვერ მივედი რომ ეს პროცესი დავასრულო. ასე რომ ვიცი ეს თემა და მე მინდა ვთხოვ ამ ადამიანებს რომ აი ცოტა ხანი მჭირდება კიდევ დრო რომ შესაბამ სამინისტროსთან ეს საკითხი დავარეგულო. მოქალაქეები რომლებმაც მაჟორიტარის ბიუროს ხელმოწერებით მიმართეს იმედოვნებენ რომ მოლაპარაკება ბიუროსა და საქართველოს რკინიგზას შორის შედეგიანად დასრულდება და ფოთი თბილისის მიმართულებით მგზავრობა მოქალაქეებს კომფორტულად მოუწერთ. ჭიდაობა სამბოში საქართველოს ჩემპიონატს თბილისმა უმასპინძლა. მასში ფოთიდან 9 სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას. ორი პირველი, ორი მეორე და ერთი მესამე ადგილი. ასეთია ფოთელი ფალავანების შედეგი. ამოგებით პირველი ადგილის მფლობელები ნიკო კუცია და გივინა დარაიშვილი ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრებიან, რომელსაც მაისის თვეში იტალიის ქალაქი მილანი უმასპინძლებს. მომზადება დაიწყება მარტის თვეში, გვექნება სამი საწუთანზე შეკრება. ამის შემდეგ გავემგზავრებით ბელარუსიაში დასკვნის შეკრებაზე, ხოლო შემდეგ იტალიაში ევროპის ჩემპიონატზე. რავი, ყველაფერი ნორმალურადაა, კარგადაა. ვფიქრობ, რომ აი შედეგი უნდა მოუტანოთ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. კრივში ვსბ-ს ლიგაში ფოთელმა იაგო კიზირიამ რუსი მეტოქე დაამარცხა. შეჯიბრი 1 კვირის წინ ბაქოში გაიმართა. წარმატებული გამოსვლით ფოთელმა სპორტსმენმა სარეიტინგო ქულა მოიმატა. იაგო კიზირია კრივში 10 წელი არაც ვარჯიშობს. რუსია კომანდასიდან ვიქტორ ბატალოვ, გამზად გაზალიევ. რეალი მოწინააღმდეგე შეხვდა და აშკარა უპირატესობით გავიმარჯვა მეოთხე რაუნდში. ახლა ვემზადები მარტისთვის არგენტინაში ამგონი ჩხუმი და ვემზადებით ახლა კარგად. სამოყვარულო კრივმა შექმნა ლიგა, ვსბ-ს ლიგა, რომელიც არის მსოფლიოში 15 კლუბი ასეთი და ეს ერთ-ერთი ჩვენი მოკრივე სახელოვანი საქართველოს პირველი იაგო კიზირია იყიდა ამ კლუბმა, ბაქო ფაიერის კლუბმა, რომელიც მონაწილეობს ამ სარეიტინგო ორთაბრძოლებში, მერე ჩატარდება მსოფლიო ჩემპიონობა კლუბებს შორის და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს იაგო კიზირია წარმატებით გამოვა, მან დაამარცხა ძლიერი მოწინააღმდეგე რუსი. და ბოლოს ამინდის პროგნოზი, დღეს ფოთში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 9 გრადუსი დაფიქსირდა. ღამით ჰაერის ტემპერატურა დაიკლებს და იგი პლუს 8, პლუს 7 გრადუსი იქნება. როგორც ჰიდროგრაფულ სამსახურში ამბობენ, ხვალ ფოთში იქროლებს დასავლეთის ქარი სიჩქარით 10-15 მეტრი წამში. დღისით ჰაერის ტემპერატურა პლუს 8 გრადუსამდე დაეცემა. სინოპტიკოსების პროგნოზით, ხვალ გაზაფხულის პირველ დღეს ფოთში დრო გამოშვებით იწვიმებს. ეხლა მარტია და ახლობებით, ამიტომ მარტის დასაწყისში ჯერ კიდევ არ არის მდგრადი ამინდები შესაბამისად, ამიტომ ჩვენ არ ვიცით 14-მდე ალბათ უფრო არეული ამინდები გვექნება, მერე თანდათანობით დაალაგდება და გაზაფხულით თავისას გააკეთებს. ხვალ ნალექებთან ერთად ტემპერატურის ვარდანსაც ველოდებით, ალბათ 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ღამეც უფრო დაიწევს ტემპერატურული მაჩვენებელი. დღეისათვის სულ ეს იყო მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური. ხვალამდე გემშვიდობებათ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.